რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციები უკვე სამ კვირაზე მეტია მიმდინარეობს. მოქალაქეები თბილისსა და რეგიონებში პერმანენტულად იკრიბებიან და ხელისუფლებას მოუწოდებენ უარი თქვას კანონზე, რომელიც აფერხებს ქვეყნის ევროინტეგრაციის გზასა და ზიანს აყენებს საქართველოს მომავალს. დარბევებისა და პროტესტის მონაწილეებზე თავდასხმის მიუხედავად, მოქალაქეები გაჩერებას არ აპირებენ. 11 მაისს ევროპის დღეს დედაქალაქში მორიგი მასშტაბური გამოსვლა გამართება. სალმე ბოკუჩავა უფრო მეტს გვეტყვის დაგეგმილი აქციების შესახებ. Ях сопо гарда имиса, ро 11 майისისთვის არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა სტუდენტური ორგანიზაციები ემზადებიან მანამდე პერმანენტული აქციები დედაქალაქსა და რაიონებში გამართება. არც დღევანდელი დღე იქნება გამონაკლისი და 7 საათზე სტუდენტური მოძრაობები შეიკრიბებიან პარლამენტის წინ. საკანონმდებლო ორგანოსთან გასული დღეების მსგავსად თვითდინებით მივლენ სავარაუდოდ ახალგაზრდები და არა მხოლოდ ისინი, რომლებიც აპროტესტებენ რუსულ კანონს და კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამენ, რომ მათ საქართველოს კურსი მხოლოდ დასავლეთშია. ასევე აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ 11 მაისის საპროტესტო აქციისთვისაც არიან სამზადისში ჩართულები და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად მზად არიან საორგანიზაციო საკითხებში მონაწილეობა მიიღონ. როგორც გასული სამი კვირის განმავლობაში დეტალები, როგორ იქნება აქცია ან დღეს, ან 11 მაისს უცნობია, იმიტომ რომ ადგილზე სპონტანურ გადაწყვეტილებებს იღებენ აქციის მონაწილეები, თუმცა ფაქტია, რომ ყოველი აქცია ერთმანეთისგან განსხვავებული და სპონტანურია. ადამიანები მოდიან, მათ სურვილის მიხედვით ხდება ყველაფერი და ამას რაღაც სახელები და რაღაცები არ ჭირდება ჩემი აზრით რა. 11 შეოდებით უფრო მეტ ხალხს. ისევ ხა არასამთავრობოები დაგვეგზავნოთ რაღაცებს. თავი გზავნილი არის, რომ არ არის რუსულ კანონს, არა ყველაფერსაც გვაშორებს ევროპას და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანების გათავისუფლება, რომლებიც უკანონოდ იქნება დაპატიმრებულები. დღეს როგორც წინა დღეებში რა თქმა უნდა გვექნება შეკრება აქცია. ინფორმაცი დაახლოებით რაც ეს კვირები გრძელდება ხოლმე ახალგაზრდების მხრიდან, იმით არის გამორჩეული სწორად ეს აქციები, რომ სპონტანურობა ახასიათებს, რაც ასევე დამოკიდებულია ეგ შეკრებილ საზოგადოებაზე და რა თქმა უნდა ეს იქნება განსხვავებული დღეც და ამავდროულად იმ აჯენდაში იჯდება, რასაც ამ კვირის განმავლობაში თავაზობთ ხოლმე საზოგადოებას. 11 აქციას რა შეეხება, დიახ, უერთდებით სტუდენტები, ახალგაზრდები, მნიშვნელოვანი დღეა ეს ჩვენთვის სიმბოლური თან და უცებად ვქნები წარმოდგენილი 11-ში. მეოთხე კვირა, რაც ახალგაზრდები და საქართველოს მოქალაქეები აპროტესტებენ რუსული კანონ პროექტის განხილვას საქართველოს პარლამენტში, რომელსაც 83 დეპუტატმა ქართული ოცნებიდან მხარი მეორე მოსმენით დაუჭირა. მომდევნო კვირას უკვე განახდება საკომიტეტო მოსმენა, ამის შემდეგ კი საქართველოს პარლამენტში დეპუტატები კანონ პროექტს მესამე მოსმენით უყრიან კენჭს.